მოგესალმებით, მეგობრებო, მე ვარ ქიმერა. დღეს წარმოგიდგენთ Brawl Stars-ის ვიდეოს ჩემ ძასთან, ანა მერიასთან ერთად. გამარჯობათ. თქვენები აგიჩა ჩემ აპატია. ხოდა დღეს ვიყოფები ჩემი დის აკაუნტზე, ანა მარიეს აკაუნტზე და როგორც ხედავთ, ვიყიდე Brawl Pass-ი. Ну, აქამდე ძანყიდი მქონდა, მაგრამ ბოლოში გავედით რა, ასე ვთქვათ და 70 ტაიერსაც ავიღებ მგონის შემდეგ ვიდეოში და თუ ამ სკინზე გინდათ რომ გადავიღო ვიდეო, დამიწერთ კომენტარებში და უცნობლად გადავიღებ. და როგორც ხედავთ, ბევრი ყუთი გვაქვს შეგროვებული რა. თავიდან რომ შეთანხმდით მედა ანა მარია რომ ერთად გავხდინით მეგაბოქსებს, შევეჯიბრებოდით რიგრიგობით და ვისაც უბრალოდ ვისაც უფრო მეტი აციმციმება ექნებოდა, ის მოიგებდა. შემდეგ რამე სურვილი უნდა ეთქვა წაგებულისთვის და შეასრულებდა ამ ვიდეოშივე. ასე რომ ძალიან მაგარი ვიდეო გელოდებათ წინ, თუ არ დაგილაიქებიათ აქამდე დალაიქეთ და ჩვენ უკვე დავიწყოთ ბოქსების გახსნა. მოდი ახლა იცი რა ვქნათ? მოვიშოროთ რაღაც ბოქსები რა და მეგა ბოქსები შევინახოთ და მერე ვიდეოს ფოლოს ისინიც გავხსნათ, ხო? აი. რეები გვაქვს გასაძლიერებელი, არც ვიცი, ბევრი PowerPoint-ებიც გვაქვს, გონი დაგროვებული თუ არ ვცდები. კი ბატონო, ქონია PowerPoint-ები. უბრალოდ საკითხავი ეს PowerPoint-ები ვის მივცეთ? მე ვფიქრობ, რომ საუკეთესო ბრაულერებს უნდა მივცეთ რა. აი მაგალითად Sandy არის ძალიან მაგარი ბრაულერი. ამის Star Power-იც არის აი ძალიან მაგარი რა. და ენდის ჯობია მივიცეთ. უი, რა ცოტა გქონია კაცო, მე რაღაც გეგმებში წავედი ისაო ესა. უი, 500-იც გქონია. ეს ვერ დავინახე. აი, ეს 500 ვიზღა მივიცეთ, აბა. აი, მაგალითად ტარას მივიცეთ, იმიტომ რომ ტარასაც ძალიან მაგარი. კარტიანი. კარტიანი? ა მე ბაპატი. კარტიანს მივიცეთ, აჰა. აჰა, ეგა. ახლა მივყვეთ უკვე ყუთებს და ამებს თუ ამოგივიდა, ეგ არ ითვლება. აი, მეგაბოქსები და უნდა ამოვიდეს რა. ელ პრიმოც დაიმაქსა. ყუთებს გავაძლიეროთ. ელ პრიმო. ძინა ვიდეო ვინც არ ნახეთ, მეგობრებო, არის აი სასწაული ვიდეო, აუცილებლად გადადით, უყურეთ. აი, ძალიან მაგარი რაღაცები მოხდა, ძალიან იშვიათად ხდება ეგეთი რაღაცები და ბოლოს სიურპრიზი გელოდებათ ჩემმა და რაღაცა მაჭამა და უეჭველი ნახე თუ არ გინახავთ რა. მე როხსნი, მოდი ახლა შენს გახსენი. მეგაბოქსი არ გახსნა, იცოდე, არ დაგეჭიდოს, თორე თუ ამოვიდა რამე არ ჩაგიტვლი. აი, 34 აციმციმება, ესეც შენი აკაუნტია და უნდა გაგიხარდეს ცოტა რა. ეჰ, Star Power-ი. მარა ელ პრიმო Star Power-ი მგონი პირველად დავაგდე, იმიტომ რომ არც ერთ აკაუნტზე არ მაგამაქსული რა. მუშტიანზე. მუშტიანი? ხო, მუშტიანი, კი. აი, საიდან იფიქრებ ამ სახელებს? მუშტიანიო, ისაო. ისაო კაშნიანიო, ჩუპაჩუფსიო. Ну ჩუპაჩუფსი კიდე ხო რაღაც. ჩუპაჩუფსი აქვს, მაგრამ აი, რა ვიცი. აი, მოდი გახსენი ახლა, ჩვენი საზონა დახტუნავს უკან და თუ ხმა ისმის, არ შემჩნიოთ. იმაში დარბის ხო ვიცი რაღაც. სატრიალო. სატრიალოა, ხო. რა? რო რამდენ კოინზე რაღაც იმციმა? ეს гаджеტი იქაც დავა. მარმელადზე. მარმელადი, ხო, მარმელადი. რუსული აქცენტი, ნუ ამბობ, თორე ნერვები მეშლება. მარმელადი. 80 აკაც არაფერი, შემდეგი მეგაბოქსები კი არ და შემდეგი ბიგბოქსები ახლა შენ გახსენი. 2 ცალი და მე მეგახსენი 200 და ესე მივყვეთ რა უცებ. წინა სეზონში ყველაფერი გავხსენით, ხო უკვე? Ну, ბოლოში გავედით უკვე, მოდი. ერთი ეს შენ გახსენი, მეორეც შენ გახსენი და ეგა უკვე გადავალთ მე 13 მეგახსენი. კაი, ახლა გაჩუმდი. Ну, აშხამე ფონ. 66 ტაიერზე ვართ უკვე. და მგონი აღარც დარჩა ბიგბოქსი, ხო? ხო. ბოლოს ჩავსულოთ. ახლა დავითვალოთ რამდენი მეგაბოქსი გვაქვს. 1 2 3 4 5 6 7 ასევე. ნახია და 7. შოპში 8, კიდე 3 აკაუნტზე 11 რა. 11 მეგაბოქსი არის. ანუ ესე ვერ გავიო. მოდი ჯეირანზე 1 მეგაბოქსი. ერთამდე? თამამი. კაი, მოდი. ჯეირანი. ჯეირანი. 1-0. ჯეირანი 2-0 ჯეირანი 3-0 ესე რა, ესე რა. უფრო მეტი შანსი გაქვს. ახლა მე გავხსნი შოპიდან, იმიტომ რომ შოპში რაღაც მგონია რომ ამოვა. წავიდა 6. აბა რა, ესეც ჩვენი პირველი აცმცემებო. პირველი ქულა დაგვეწერა და რა ამოვა? გაჯეტი. არა უშავს, თავია პირველი ქულა ჩაგვეწერა რა. 1-0 ქალბატონო. მოდი ახლა გახსენი. 6 არ დაიწერო. გონი მოვიგებთ რაღაც მოგების სუნიმცემს. ჯანდაბა ენა წინ მისწრებს. რაღაც არ მომწონს, შეიძლება მაინც წავაგო. მე მოფიქრებული მაქვს უკვე რა სკეთო. რამე უნდა მაჭამო კიდე? თუ რა უნდა გააკეთო? რავი. რავი?
ჯერ ნუ გაქვს მოფიქრებული, იმიტომ რომ შეიძლება წააგო. აუ რა ხდება, რამდენი ხუთია მოვიდა. აუ ეს გაგიძლიერო? რო გაგიძლიერო, შეიძლება ამოგივიდეს რამე. გამიძლიერე, შენ ხვა მოგივიდე. რისკებზე მივდივარ, აა რისკებზე. ხო მოგივიდე. გაჩუმდი. მიდი დააწექ, შეიძლება ხა მოგივიდეს. ხო რა? არა. აი რატო გაგიძლიერე? სურჯის რაღაცა თუ რაღაცა. იმიტომ რომ შენ ამოგივა. სურჯის რაღაცა თუ ამოგივიდა. აა რა. ანუ შეიძლება კიდე სურჯის რაღაც დავაგდოთ. 1-1. დაიძაბა. აუ, 5-ო კიდე. განდაბა. და ისიც გასაძლიერებელია. აი ნახე რა კეთილი ძმაა, რა პროსტ ამასაც გიძლიერებ. შეთამოგივა. მიდი. მე აღარა მომივა. 5-ო. უფ, გადავრჩით, ამოვისუნთქეთ. აჰა, ამ აკაუნტზე მოვრჩით. შენ 2-1 გაქვს? 1-1-ო. ახლა გადავალ სხვა აკაუნტებზე, იქ გავხდით შოპში უფასო მეგაბოქს და იქიდანვე დაგებრუნდებით რა. კარგი, გადმოვიდით ჩემ აკაუნტზე და უფასო მეგაბოქსი. გთხოვ, 6 დაგვიწერე. აა, 6-6 არა მოვა აქედან, ჯანდაბა. ჯანდაბა. კარგი, სხვა აკაუნტზე გადავიდით ახლა და იქ ჩემი და გახსნის უკვე მეგაბოქს. კაი, მიდი გახსენი. ეს უნდა გახსნა შემა და მიმედია 6 არ ამოვა, იმიტომ რომ 1 მეგაბოქსი დარჩა შემდეგ. იმედია 7 ამოვა. არა, არა, არა. გადავრჩი. შანსი მაქვს. შანსი მაქვს. არ გაქვს. ხო, ბოლო აკაუნტი დარჩა, მეგობრებო. მოდი, გავხსნათ და 6 გვინდა აუცილებლად. 3. არაფერი. ჯანდაბა. კარგი, ახლა რა გადავწყვიტე, იცით, სხვა აკაუნტზე რომ გადავიდე და იქაც გავაგრძელოთ რა. ახლა ჩემ აკაუნტზე გადმოვედი და აქაც მაქ დაგროვებული რაღაც ხუთი რა. ახლა უკვე შეხსნი, ხო? ხო. მით. არაფერი დააგდო, იცოდე. ხო. 2. აუ, აუ ნერვიულდი. გეხვეწები. აუ, 2-ო აქაც. შენ ახლა რამე შემოჭმევ? აა, ჯერ მოიცა, ჯერ მოიცა. აა, მოიცა, ესე იგი მე მოვიგებ, ხო? მადლობა კომპლიმენტ. გაჩუმდი ახლა იცოდე. აუ, რამდენი დარჩა? 1, 2 მეგაბოქსი დარჩა. აქაც რო არ ამოვიდეს. გეხვეწები. არა! არა, ჯანდაბა, მიდი დააწექი. არა მოხვიდე რა? აუ, გაჭედა, რაღაც ცუდის მომასწავლებელია გაჭედა. არა, არა მოვიდა. შვენიერი, შვენიერი. კაი, ახლა სხვა გზა არაა და გადმოვიდეთ უკვე ამ იმაზე, ბიგბოქსებზე. ესეც გავაძლიერეთ. მოიცა კოინებს ავიღებ. კოინებს ავიღებ, კოინებს. ერთი წამინდა ამაცადე. ერთ მე ბიგბოქს გავხსნი, არაფერი აქედან. შემდეგი მიდი. გიხვეწები რა, არ ამოვიდეს არაფერი. 58, არაფერი. კიდე კაი. 1-1. მოიცა. გთხოვ. არაფერი, ჯანდაბა. ეს არ ითვლება მაინც. მიდი, მიდი, მიდი. უფ, მეგობრებო, დაიძაბა და მთელი ყუთები შემოგვეხსნა, რასაც გვია. აქედანაც არაფერი. და გეხვეწები. გაჭედა. გაჭედა კარგის ნიშანია. არა! 1-1-ზე ვითამაშო. მოიცა კროს გავაძლიერებ. კეთილი ძმა ვარ. აი მეგობრებო, აი რა კეთილი ძმა ვარ. შენ ხომ დაგეხმარება. მოდი, გახსენი. ჭკვიანო, შენ ხომ დაგეხმარება. აუ, კროს გაჯეტი ამოვა, ახლა გული მიგძნობს. არაფერი აქაც. ბატაო. აი, ვაფშე არაფერი არ ამოვიდა. რა ვქნათ? 1-1-ზე ვითამაშო. 1-1-ზე? ხო. და ვინც მოიგებს, ისევ ისე? აა, ჩემ ადამ ესეთ შეთავაზება შემომთავაზა, რომ 1-1-ს უგეთამაშა და იმის მიხედვით გადაგვეწყვიტა, ვინ მოიგებს სურვილს რა. ისევ ჩავრთავ ამ მაპს. ზაზუნა იქნებ გაჩერდე. როგორი დახტუნაობს იმენა? ზაზუკა. მოდი ახლა ავიღოთ წინაზე შენაირჩი. ახლა მე ავირჩე უკვე. კაი. მიდი აიღე ახლა B. ო, ახლა უნდა მოგიგო. ახლა უნდა მოგიგო. იმედია პირველ რა არის. ვაი მე მოვიდა აქ არის. მომკლა მაიმუნმა. როგორ განმოხტი ჩემზე მალე? ისაში. მე მოუკდი. რა ბოთი ხარ გოგო? მოკდი. Yes, გადავრჩი. გადავრჩით. ახლა აქ არ განმომიხდე. ხტები მაშინ რატო მეუბნები? არ უნდა განმოხტე, გოგო, ესე სუ მოკლო ხოლმე. ნახე როგორ შევარდა ბუთხებში. ვაიმე. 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 ვერ მოკალი რა. ვაიმე, მომკლა. ჯანდაბა.
მიგებს ანა მარია. ანა მაგლუპ. ვაიმე! რა შვები? ყულა გამოიყენე შენზე ძალა. აა, ჩემზე ყულა გამოიყენე? მოიცა ახლა მოგიგო სადა ხარ. უბრალოდ გიპოვორ. აი, ნახე სადა. ფუჩკებში არ ახარ გოგო. როგორი იდგა? ვაიმე! მოკალი. გიგებ. გიგებ. ვიღაცა წააგებს. ვაიმე, სადგან მომიფრინდა ეს მაიმუნი? აბარა, აბარა. ეს რა არის? სადა ხარ, აბა სადა ხარ? ვაიმე, შე მაიმუნი. მიგებს. ვაიმე, 20 წამში უნდა მოკლა. სადა ხარ? ვაიმე. აქეთ იქნები. არა, ვაიმე. ანა მარი. მოგიგე. მოგიგე. მოვა. შენ სიუპრიზები არ მიყვარს? კიდევ რომეს იღებს მაცივრიდან? აი. აკრამი ბიჩ. ყოდი. ეს პო პინგვინს. ლალალალალალალაი. აა! ოი რა! ხადაიწყებს. აა, ის არის, ვაიმე, ენა მეწვის. სულ შეჭამ ეგრე. მიდი. სულ ეგრე გოგო. ეგრე, მიდი. შენაც მეთქი გეუბნები ახლა. მითლია, 3, 2, 1. ჭამე. აუ, кайო, ხო, მიდი. ეს მიდი. შევეწყე. ეს მუკბანგების ვიდეოზე გადავედით რა. ყველა ვიდეოში უკვე ჭამთ ბოლოს. აჰა, პატარა მოკვიჩე, მაგრამ ხომ თლიანად. ჩემმა ძმამ რა საჭმეო იქნა? ყურადღება მოგვაქცია, ალელუია. ოპა, რამხელა მოკვიჩა იმენას, აღონ. ნიური ძალიან გაუმწარდა და. ეს რა ვიცი, ისე შეჭამა ვითომ ვაშლი. აჰა, საახოლ, ეგა, ჩაბარებულია რა. მეგობრებო, ლაიქს იმსახურებს გონი რა. ოჩახ ჩემდას მართლა. ხოდა მოდი ერთ დავასრულოთ ვიდეო, თუ მოგეწონათ აუცილებლად და ლაიქით გამოიწერეთ, ჩემი არხი გააქტიურდეს, არის ღილა კი 80% არ აქვს გამოწერილი, ასე რომ ძალიან დიდი გთხოვნაა გამოიწეროთ რა არხი. უფასოა და თქვენ არაფერს არ კარგავთ და რვა ვიდეო დავასრულოთ, შევხვდებით შემდეგ ვიდეოში. ნახვამდის. კარგად. გული არ აიდიო გოგო.